გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ რეზიდე, ეს არის ჩემი ვლოგის არხი რეზიბოიკა ვლოგ. და მე ეხლა მინდა რომ გითხრათ დიდი ბოდიში, რომ არ ვიღებდი ამდენი ხანი ვიდეოებს, არ ვიყავი დეპრესიაში. არ ვიცი, ეხლა გეტყვით, არ ვიცი რა გადამეღო და იმიტომ არ ვიღებდი ვიდეოებს. მაგრამ დღეს აი ეს ვიდეო ამაზე არა. დღეს მე მივდივარ ქალაქში, ან დილით ან ნაშუა დღეს, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ მე თუ წავალ დილით, გეტყვით ჩემ ტელეგრამ არხში რეზიბოიკა, იქ არის გულები და კოტნა. აი ეს ავატარი და შეგიძლიათ მომზადოთ არ ლინკის აღწერაში დაგიტოვებთ. იქ გეტყვით მე ყველაფერს, როდის წავალ, როდის არ წავალ. გამოიწერეთ. და მე რა მინდა რომ გითხრათ, თქვენ იცით რომ 26 მარტის მაქვს მე დაბადების დღე, მე ხვდები 15 წლის და მე ახლა ამ დღესთვის ვარჩევ ახალ ტელეფონს, იმიტომ რომ მინდა ეხლა ამ ტელეფონს რო ვიღებ, Samsung Galaxy A05 მე მგონი, არ მახსოვს ეხლა, I don't know, არ მახსოვს, და ეს არ ვიცი არის I don't know, ყველა ვიცი რომ არ ვიცი არის I don't know და კაი, ამაზე ეხლა არ ველაპარაკოთ. ხვალ ნაშუა დღეს ან დილით წავალ, ტელეგრამ არხზე გაიგებთ. ჯერ თმა უნდა შევიტანო, რომ უკვე ის მაქვს გაზრდილი და მერე თმის მერე წავალ და ნავხავ ახალ აიფონებს. ან ჯერ შევალ ალტაში და მერე შევალ ზუმერში. ზუმერში და ტელეფონს ნახავ. მე მინდა ეხლა რომ ავიღო, თუ ეხლა 14 Pro Max-ი არ შემიძლია. თუ არ გამომიიდე ეხლა აღება, მაშინ ავიღებ iPhone 13-ს. ხო, ჩვეულებრივი iPhone 13, 10 Pro Max-ი. ხო, და ავიღებ 256 გიგაბაიტი, არ ვიცი ზუსტად რამდენი გიგაბაიტიანი იქნება, მაგრამ და ავერჩიე რომელი ფერი ავიღო. თუ ეხლა ეს iPhone 13 იქნება ჩვეულებრივი 100 Pro, 100 Pro Max-ი და 10 mini. იქნება ცისფერი, იქნება ლურჯი ფერი iPhone 13-ები, მაგრამ თუ ეხლა iPhone 14 ჩვეულებრივი 100 Pro, 100 Pro Max-ი გამომივიდა, მაგარი იქნება, ცისფერი ფერის ავიღებ, თუ გამომივიდა. ეხლა არა, დაბადების დღეზე და კაი მეგობრებო, ეხლა დაგეშვიდობებით, იმიტომ რომ ღამეა და დაგიბრუნდებით დილით უკვე როცა გავალ ქალაქში. მიყვარხართ და გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ და მე თქვენ დაგიბრუნდებით უკვე დილით, როცა გავალ ან როცა უკვე ქალაქში ვიქნები და თმას კიდე შევიჭრი, თორე უკვე აი ასე მაქვს. გამოიწერეთ და მე თქვენ დაგიბრუნდებით უკვე დილით. კარგად. დაგიბრუნდით მეგობრებო უკვე დილა და დაგიბრუნდით მე თქვენ. და მე ახლა ჩავიწმევ და წავალ ქალაქში და როცა ან ავტობუსში ან მარშრუტკაში ვიქნები, ჩაგერთვებით და შევიჭრით ერთად მას. და წავალ შევიჭრი ჯერ თმას და მე წავალ ზუგდიდ მოლში. ამიტომ დავარქმევ, წავედი ზუგდიდ მოლი. წავედი ზუგდიდ მოლში და დავინახე ახალი აიფონები. აი ასე ეწერება მასლა და let's keep boy doing like this. Do you like this? Yeah. Let's go. მეგობრებო, მე უკვე ქალაქში ვარ. ეხლა მე მივდივართ მის შესაჭერელ, სადგან მაქვს ფული, 5 ლარი. 5 ლარი ვიჭრი და ისეთი მაგარი გამოდის, რა ვიცი, მე მთავარია მე რომ მოგწონდეს ისე. რა ვიცი, მომწონს სიარული და ამ მასტერთან მომწონს სიარული და დავდივარ ყოველთვის. როცა მაქვს მაშინ შეჭრილი, როცა არ მაქვს არ ვიჭრ და ზაფხულში მე თვითონ შემიძლია რომ შევიჭრათ მაგ. ეხლა მივდივარ და უნდა შევიჭრა თორე. მეგობრებო, თქმა უკვე შევიჭერი, აი ეს მაქვს. აი ეს მაქვს ახლა და ახლა მივდივარ ჩვენ ზუგდიდ მოლში. აი ასე შევიჭერი, აი ასე უფრო კომფორტულია ახლა. ახლა მალე გაზაფხული იქნებოდის ერთ თვეში და ახლა მე იმიტომ მივდივარ ზუგდიდ მოლში, რომ ნავხო ახალი ტელეფონები. მაინტერესებს. მინდის ვაფშე iPhone 14 Pro Max-ი თუ იდო ან აი iPhone 13 ჩვეულებრივი ან 14 ისეთი ჩვეულებრივი არ ვიცი ჯერ ზუსტად, მაგრამ ეხლა მივდივარ და მივდივარ რა. მანამდე აქ გამგენ დაზვისას და ეხლა არ ვიცი სად გამე. ეხლა იქ ბაზართან შესასვლელი რო აქვს, მანამდე იქ დაზვისე იყო და ეხლა დაზვისე არ იქ. ახალი წელისით დამთავრდა. და კიდე აქ რაღაცა კონცერტი გვაქვს, არ ვიცი დღეს, მაგრამ აი ეს სცენა შენდება დღეს. არ ვიცი. მაგრამ მე ეხლა მივდივარ ზუგდიდის მოლში და უნდა ნავხო იქ ახალი ტელეფონები. What's me espresso? Так, let's get it going like this. Let's go. წავედი ჩვენ. არ ვიცი დღეს რა ხდება, მაგრამ რაღაცა ხდება მე მგონი. მაგრამ მე I don't know. ხდება. მე შემიძლია ვაფშე ამას გადაღება? არ ვიცი, მაგრამ თუ არ შემიძლია, ამოვჭრი რაღაცა მომენტებს. მივდივარ ეხლა და დავალ ვიყიდი დამესაჭმელს ჩემშია, ამიტომ და დავალ მოლში და ნავხავ იქ ახალ iPhone-ებს, იმიტომ რომ უნდა ავარჩიო ჩემთვის კაი ტელეფონი. მე მინდა iPhone 13 ან 12, რომელი მე აქედან. ხო, ჩემ Telegram არხზე უკვე თქვი, როგორი ტელეფონი მინდა. და ეგ უკვე იცით. როგორ ტელეფონს ავიღებ, მე უკვე ჩავწერე. იქ ყველაფერი შეგიძლიათ რომ შეხვედრეთ და ნახოთ. უკვე არის იქ ჩაგდებული ვიდეოები. წავედით მოლში, let's go. და ნავხოთ იქ iPhone-ები ჯერ შევიდეთ ალდაში, მერე დომერში. თქვენ უფრო მოხდათ, როცა ზუგდიდ მოლში მივდივარ და ელექტრონიკში. მე ახლა ვერ წავალ, მართლა ვერ წავალ. შორია. არა, ეხლა მართლა რატო ზოგჯერ ბავში შემიძლია რომ წავიდე, მაგრამ ელექტრონიკში ეხლა მართლა ვერ წავალ. არ ვიცი როდესმე წავიდეთ. ესპრესო. ხელი მომხდება. Let's get it like this. Do you like this here? წავიდე ახლა. წავიდე ახლა ზუგდიდის მოლში. პირველი შევიდეთ ალტაში და მეორე ზომაში კი ვნახოთ აიფონები. Samsung-ები კი გავხედოთ. როგორი ტელეფონებია Samsung-ები, iPhone-ები. მაგრამ დაბადების დღეზე მინდა უფრო iPhone-ი. როცა ჩემი დაბადების დღე იქნება, ამ ტელეფონს მაჩუქებენ მე, მაგრამ იმ ვიდეოში გახსნი, მაგრამ არ ჩავთარ. ჩავი არის, გახსნი, მაგრამ არ ჩავიტარ. იმ ვიდეოში გახსნი, მაგრამ მე ერთ ვიდეო ჩავიტარ, როგორ გახსნი ჩემ ახალ ტელეფონს. ყველაფერს განახებთ. იქ. ალტაში, ეხლა მივდივარ ჩვენ ალტაში ჩემ. What are you? I have a iPhone 11 Pro Max-ი. შეიძლება აღება. ოქროსფერია ისეთი. ეს არის Pro Max-ი 11. ეს არის iPhone 11. ფერი 128 გიგაბაიტით. აი ესეთი ფერი. და რამე ჩავთვალოთ? შევიდეთ Music-ში. გავიჭიროთ. რა ვიცი რა ჩავწერო? საბინა კაპტა. ინტერნეტი არის და ეხლა let's go. ტელეფონი გადატანა შემიძლია, მაგრამ iPhone-ი შემიძლია ის გამოცვალო. ეს ID მაგარი ტელეფონია რა, არ ვიცი როგორ ვქვა კიდე. მინდა ეს ტელეფონი და აი ესეთი მინდა, მაგრამ არ ვიცი, ეს არის iPhone 11 blue color. თეთრი ფერი, აი ესე თუ განახებ მარტო, თორე არ შემიძლია აღება. თუ დაისიგნალება ვერ გავლევ. iPhone 11. ჩემ საყვარელი ფერი, აი ესეთი მინდა მე. მაგრამ მე ვიყენი. აი ესეთი, ეს my green color. ორი კარტიანია აქ. რა ჭირსება? აი ესეთი, მაგრამ მე მინდა ცისფერი ფერი. ერთი რა მინდა მაგ. კაი, ამას ჩემ ახალ ტელეფონს Samsung-ი S23 სერია. აი ესეთი ფერი, ნახოთ აი ეს კიდე. ეს 23 სერია უყურეს, აქ რამდენი ისა ნახაზები Spotify თუ არ იქნება ნაკიდი, მაგარი არ იქნება არ. აა, შესული არავინ არა. თამაშები არავინ არ იყენებს, მაგრამ აქ რაში უნდა? აი, ეს არის ფონარი. ვიღაცა როგორ ტიკტოკია? ისა ტელეფონია. აი აქ არის და ეს არის ეს 25 ულტრა. გავხედოთ. ვაუ. აუ, რა მაგარია. გარეშე მაინტერესებს. კამერა მაინტერესებს, როგორია? ვაუ. აუ, ძალიან კარგად იღებს, უყურეთ. ეს არის S25 ულტრა, ხო? ერთი წამს გაჩეთ. ასა, აი ეგეთ. ასა. აუ, სამსუნგი რა კარგად გამოუცია ყველაფერი. მოდი რამე დავხატოთ. მე არ ვარ. მე არ ვარ. ძალიან. ეს 25 ულტრა არის ეს. რატომ არ შემიყვანს? მაგრამ ეს ჩემი ბრალია რა. ავიდეთ ახლა სხვა ტელეფონები. Let's go. ეს არის ეს 25 სერია. ეს ტიტანის ის არის ხო? ტიტანის. ვაუ, ყველაფერი რა კარგად გამოუცლია Samsung-ის. ეს 24. ეს არის ეს 24. აი ესეთი ტელეფონი მინდა და მე მანამდე. მაგრამ გადავიფიქრე. ნავშეკები. ეს არის Samsung Galaxy Z Flip 6. ხუთი მინდა, მაგრამ ნახოთ, შევიდე სეტინგებში. ნახატა მაინტერესებს, მინდა რომ გავხედო ერთი ისა. ამის გამოსვლა შეიძლება, ხო? ახუროთ. რა მაგარია? არ ვიცი ინტერნეტი საიდან მაქვს, მაგრამ მაქვს. ეს არის Z Flip, ეს არის Z Tab-ი. არ გადავტეხოთ ახლა. так. რაღაცა ჭირს. რატო უფრო ჭერავს? Mama's a flower. Pencil. არა მოვიდა თუ დაიქმნა. წავიდეთ მეორე მაღაზიაში. იმიტომ რომ ალტაში ყველაფერი ნავთეთ, ახლა მაინტერესებს მე ზუმერი. აქ ახალი მაღაზია იქნება, მე მგონი. რელიზები. არის აგრეთვე კისერი. აი ესე ერთად. აქ let's go ზომერი. აქ გავხედავთ ახალ ტელეფონს. Let's go. iPhone 14. აი ისეთი iPhone 14. და ამდენი ხის ფასი ზომერში. კი, ეს იქ. აქ ახალი iOS-ი აქვს დაყენებული თუ არა? აი, პაროლი არ ვიცი. და სეტინგები. რა არის iOS-ი? ეს ბეტა ვერსია iOS 18. ეს არის iPhone 16. 14. ხო. მე დავიღე. მაგნიტით მაგრად დამაგრებული. აი ისე iPhone 14, აი ესეთი ფერი. მაგრამ მე ავიღებდი სხვა ფერს. ეს არის iPhone უკვე 16. მწვანე ფერი, green color. ხო, ორი კარტიანი ხო? ხო. ეს არის iPhone 16 Pro. აიღე და აუ მაგნიტებით რა, აი ეს iPhone 16 Pro Max-ი. არა, Pro არის ჩვეულებრივი. აა, გავაკეთოთ ერთი მაინტერესებს რაღაცა. Birthday. აა, შეიძლება გაჩე? ფუტბოლ. რა გამოგივა? ეს არის Pro, ეს არის Pro Max-ი უკვე. ხალხო, ავიღოთ. ეს არის ტიტანი 270, აი ესეთია, ესა Pro. iPhone iPhone 14 Pro Max-ი. აგერ, ეს არის 14-ები, ეს ვოჩები. iPhone 11, iPhone 13. აჰა, აგერა ეს, აი აგერა. აი ესეთი ფერი მინდა მე, მოვიყიდო. ქისით მოვზევნი. ქისით მე შევკეთებ. აი ესეთი მინდა რომ ვიყიდო. მაგრამ ეხლა მალე 8 მარტი კიდე მოდის და 8 მარტისთვის კიდე ავირჩე. აქ არის Samsung-ები. Samsung-ებზე გადავიდეთ ერთი. ეს არის S24 Ultra. აი ისეთი, მამაჩემს უნდა და აი ისეთი აღება, მაგრამ არ მიწეს. S24, ჩვეულებრივი S24. ეს კიდე არის ტიტანი. ეს არის 24 free, 24 S. რა ვარდება რატო? ეს არის 23 F. აი ესეთია, ერთი არ მაინტერესებს როგორი ის აქვს. აქ ნორმალური. აქ რატოღა გადირებული. ეს არის 23. ეს არის 5. ეს არის A35. ეს არის Samsung Galaxy A25 128 გიგაბაიტი, სერიოზულად, კაია. კაია, ეს არის A15. კაი. A15, აი ესეთია. ჩემ მეგობარს 24. აი ესეთი ტელეფონია ჩემი, ზუსტად აი ესეთი. აი ესეთი ტელეფონი მაქვს მე. გაჩე, სად არის გიგაბაიტები? 128 ხო? ეს 128, მე 64 გიგაბაიტიანი მაქვს. აი ესეთია ჩემი. A6. აი ესეთი, აი ესეთია ჩემ ბებიას. ჩემ კიდევ ორ კამერა აქვს, ორი. ჩემი კიდევ ორ კამერიანია. აი ესა ზუსტად ჩემი, ხო, თეთრი ფერი. და აი ეს რაღაცა ტელეფონი კიდე. აი ესეთი ტელეფონი. აი ეს ტელეფონია. ხონარი. ეკრანის ზამთრავი 19 ლარი და ეს 13. აი ესე. ეკრანის ზამთრავს მაინც გირჩევით და გაიგეთ. ხონარ პოკო. ოი. რა გინდა? Redmi Note 13 Pro. არ მინდა აფეთქდება. ეს არის Honor Poco X6 X Pro. აი ესეთი. სერიოზულად Honor-ები და Samsung-ები ღირს ზიაფი. რა უსაფრთხოება. სად არის ეს? ეს არის Honor, მაგრამ ეს Redmi-ა. Redmi Note 13 Pro. რამდენ მანამდე არ ახლა კაროჩე, რა ვერჩე? რა ვერჩე? მე დაბადების დღეზე ვიყიდი ამას. აი ეს მინდა iPhone 13-ია. 4 სად არის ეს? სად არის 4? სად არის 230? iPhone 13 ვიყიდი. ორი სიმ-კარტიანი. ვიყიდი 235 გიგაბაიტიანია, მე მგონი არ ვიცი. რამდენი ამდენი გიგაბაიტი, ეხლა გეტყვით, ამდენი გიგაბაიტიანი ვიყიდი, ამდენი გიგაბაიტიანი მინდა აი ეს ტელეფონი, iPhone 13. ეხ როგორ მინდა მე რომ გავხსნა. ძალიან მინდა, მაგრამ ჩვენ ახლა მივდივართ სახლში. და ვინც მოეწონა ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და აკომენტარეთ. თქვენთან იყო ეზი და მე გეშვიდობებით ჩემ დაბადების დღემდე. ხო, ერთი თვე დარჩა 26 მარტამდე ჩემი დაბადების დღე და ამის გამო ვგლო მახვილებინებს და ამიტომ დავიხარე. მახვილებინებს. ვიყიდი iPhone 13-ის ჩვეულებრივი და არ არჩევ აქედან რომელიმე ხის, რომელიც მე მომინდება. მაგრამ აი ესეთი. მაგრამ მე უფრო სხვანაირს ავიღებ. ვიყავი. რაღაცები. კამერები. ეხლა იქნება რაღაც აქციები კიდე 8 მარტისთვის ხო არის ეხლა აქციები რაღაცები და ვიყიდე ჩემთვის ტელეფონს, რომელიც ძალიან მინდა. iPhone 11, iPhone 13 ან iPhone 12 არ ვიცი ეხლა ფასების დავხედე და წავალ. ეხლა დავხედე. ხო. და რა სიტყვი? ჩემ ტელეგრამში უკვე გეტყვი სახლში როცა მივალ, რომელი ტელეფონს ავიღებ. რომელი ტელეფონი მინდა, მე მინდა. აი, არ გეტყვით ეხლა მე ჯერ არ ვიცი ზუსტად რომელს ავირჩევ. მე მგონი ეხლა 8 მარტისთვის და დაიკნება ფასები ტელეფონებისთვის. ან ალყაში ან ზუმერში დაიკლება ფასები iPhone-ებზე და ვიყიდი რომელიმეს iPhone-ს. ან 14, ან 11. ან 14, ან 13. რომელიდან აქედან ვიყიდი და მხიარული ვიქნები და როცა ვიყიდი ამ ტელეფონს, მეორე დღეს ჩავწერ unboxing-ის ჩემ ტელეფონისთვის. ყველაფერს ვიზავ, ჩემ iCloud. მე მანამდე მქონდა ტელეფონი, თქვენ იცით. ჯერ მქონდა iPhone 5, iPhone 4 მქონდა ჯერ, მერე iPhone 5, მერე iPhone X, როგორ ესე 10, iPhone 10 მქონდა. მეგობრებო, ყველაფერს გავიგებთ. ეხლა მე სახლში წავალ, ამ ვიდეოს დავამონტაჟებ და დავდებ ჩემ ვლოგის არხზე. თქვენ იცით, რომ მე მინდა რომ ვიყიდო iPhone-ი, უკვე რამდენი ხანია ჩემ ტელეგრამში უკვე დავდები პოსტი, შეგიძლიათ რომ შეხვედრეთ. ლინკი აქ წერაში იქნება და ეხლა მე წავედი სახლში. იმიტომ რომ დაღლილი ვარ. პრობლემა. ხო დავიღალე. აღრებაში ამაში და დაგეშვიდობებით. ანუ ეხლა კიდე შემიძლია რომ დაგეშვიდობოთ. კაი, დაგეშვიდობებით. მეგობრებო, აი ეს იყო დიდი ვიდეო. იმედია საინტერესო და იმედია მხიარული. მინდა რომ ვიყიდო ახალი ტელეფონი უკვე რამდენი თვეა ზაფხული და მინდა რომ ვიყიდო ახალი ტელეფონი. აი მე ახლა კაი მეგობრებო, მე ახლა თქვენ გეშვიდობებით, გამოიწერეთ და ლაიქეთ. თქვენთან იყო რეზი და ნახვამდის.